რუსთაველი შეფხისტანის თანი თანი ვინ არიან ციანები საქმის ახალი ფიგურანტები პიდარასტები თესლები ნაბიჭურები არამზადები გაუქენით ბოუშ ბიჭო დედის გვარი მოუტყარი გამოუღებლად ცაში გალობს კურდღელი ორმა მომცამოტელი მაგარი შეიძლება Where are my dragons? Balakhans, give me a roar. Diach. Hey, imisid. Wait, who are you? Sergia Varvane. Karuselebi, Gzebi, Shadrembebi. Teslebi, Nabichurebi. არამზადები. აღარც მოკვდა ეს კეთილი მოწყული არა. აი ვინ მოკვდა რაღაცები შეიძლება. აღარც მოკვდა. რა ეს ხარი ვარიშა? წერი დადებინო. ხმა არ მოიღოთ ჩემზე თორე. მოგიწყნავ დედის დედას აკლემის წიხლით. ჰეი, სუსტებს განსაცდელი ელით. სუსტებს განსაცდელი გელით. ოჯახიანაც მომა დედაღა. Oh, man.